შენს თმას სულ სხვა სურნელი აქვს დედა, შენს თვალებში მთელ სამყაროს ხედავ. მინდა გულში ჩაგიხუტო დედა, მოგაშორო ეგ გუთქმელი სევდა. სიყვარული, შენ მასწავლე დედა, გამიჩინე ჩემი თავის წმენა. იმ წუთიდან როცა გავჩდი ქვეყნად, შენი გული უდამ ჩემთვის ფეთქავს. მე ოცნება, შენ მასწავლე დედა, შენ რომ ხედავ, მავიწყდება სევდა. მინდა მუდამ მიყვარხართ გოგითხრა, არასოდეს გაწყენინებ, ფიცავ. ვიცი, ჩემთვის სულ ლოცულობ დედა, შენი ლოცვა დამიფარავს ყველგან, ჯერა ჩემთვის თავს შეწირავ სხვერპლად, შენ გიყვარვარ სიცოცხლეზე მეტად. გონია რომ გავიზარდე დედა, ბავშვობაში დამაბრუნეს წლებმა, ისევ პატარა ვარ ხედავ, მაშინ როცა შენ მოდიხარ ჩემთან, როცა არ ხარ უსაშველოდ მცივა, მოდიხარ და მზიანია დილა, თუნდაც წვიმდეს გადაიღებს წვიმა, შენთან ერთად გაზაფხული მინდა. შენს თმას სულ სხვა სურნელი აქვს დედა, შენს თვალებში მთელ სამყაროს ხედავ. ვიცი, ბევრჯერ გაწყენინე დედა, მაპატიე მინდოდა რომ მეტყვა. ამაღამ უნდა ვწერო და ვწერო, ჩემი ფიქრები იქნებ აღვწერო, თუმცა არა ვარ გალაქტიონი, მაინც მინდა რომ ლექსი დავწერო. ღამია ცივი, თანქარიანი, მე ფიქრები მაქვს კლავდარდიანი, სადღაც გაქრება ღამის წყდიადი, დილა იქნება ისევ მზიანი. დაფარავს ზეცას ლურჯი ღრუბელი, მე კი კვლავ დგავარ წარფშეუხრელი, ნეტავ რა არის ქვეყნად უცვლელი, მუთუ დამტოვებს მე ეს მუზები. ცხოვრება არის ტკბილიც და მწარეც, თავში ათასი აზრი მღელვარებს, ჩემი გონება კვლავ ითვლის წამებს, ლექსებსაც დავწერ კვლავ ღამე ნათებს. არ ვიცი რატომ გამიქრა ძილი, მინდა ლექსებად დავხატო ფიქრი, თვას ვერ მოხუჭავ დილამდე ვიცი, გამოჩდეს იქნებ სადმე მზისხივი. ამაღამ უნდა წერო და ვწერო, ჩემი ფიქრები იქნებ აღვწერო, თუმცა არა ვარ გალაქტიონი, მაინც მინდა რომ ლექსი დავწერო.